ბავშვის სათვალე. მამილო, ვეც მიყიდე სათვალე. რა გინდა შვილი? შესავით წიგნები უნდა ვიკითხო. კარგი. უთხრა მამამ და უყიდა ალბანი. კატო და კატა, რამზე პურის მარცვლები ეკარა. ახლო მშიერი კატა იყო. თვალები დახუჭული ჰქონდა, კუდი გადაკრებული. ჩიტის ბარტყს ეგონა კატას ძინავს და ახლო დაუჯდა მარცვლების ასაკიდან. ბედად იმავე ბარზე კეთილი კატო წინდას ქსოვდა. იმან კარგად იცოდა კატის ეშმაკობა, შეეცოდა გამოუცდელი ბარტყი, აუგშია, გააფრთხო და გადაარჩინა კატის კლანჭებს. უსუნო ყვავილი. მინდორში გაშლილიყო მშვენიერი უსუნო ყვავილი. ყმაწვილს ძალიან მოეწონა. მოგლიჯა და თავის ვარდის კონაში ჩააჭო. პატარა ხანს უკან ისევ ამოაძრო კონიდან. უსუნა და იგრძნო, რომ იმ უბრალო ყვავილს ვარდის საამური სუნი მისცემდა. ყმაწვილი დაფიქრდა და თქვა: ჰა, ახლა კი კარგად მიხვდი, რატომ მიირჩევს დედა ჩემი კარგ ამხანაგებში ყოფნას. ვანო და ჩიტი. ერთხელ პატარა ვანო ჩიტი დაიჭირა და ხეზე თავდაღმა დაკიდა. საწყალი ჩიტი ძლიერ იტანჯებოდა, მაგრამ ვანოს არ ებრალებოდა. კეკემ დაინახა, ჩამხსნა ჩიტი და გაუშვა. ვანომ ღრიალი მორდო.